მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. ახალი ეტაპი თქვენს ცხოვრებაში, ახალი ბედნიერება, საჩუქარი სამყაროსგან, რაც მოდის თქვენთვის, თქვენკენ. ნახოთ, ვადარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე ახდეს ეს ინფორმაცია, ან და როგორ რაღაცა იცით. Როცა კარგი ინფორმაცია მოდის ტაროდან, თქვენ შეგიძლიათ რომ დაპროგრამდეთ აი ამ ინფორმაციით. აი მაგალითად, თუ არ გაქვთ ეს, ხო? თუ არ გაქვთ ეს და მე გაძლევთ ამას თქვენ. თქვენ კიდევ ხელს და მიდიხართ. აი ესეთი რაღაცა. მე გთავაზობთ თქვენ პროგრამას, გთავაზობთ ინფორმაციას და დანარჩენი თქვენ იცით. უნდა განეწყოთ აი ამ შეგრძნებით რომ ეს მოხდება თქვენთან მიმართებაში. ამიტომ მე მგონი ღირს რომ დარჩეთ და მიყუროთ. რა იცით, რა ინფორმაცია მოვა, რა იცით, რა პროგრამა შედგება ტაროს არკანებისგან. ნახოთ. ნახოთ, ესე იგი, ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში, ახალი ბედნიერების დასაწყისი, საჩუქარი სამყაროსგან. ნახოთ. ახალი ეტაპი. ჩანს სისარტყელას კარტი. ამბიციური ხართ. გინდათ რაღაც მეტი და მეტი, ხო? კომპრომისზე უნდა წახვიდეთ აუცილებლად. კომპრომისი გაკლიათ. კომპრომისი საკუთარ თავთან, ესე იგი, საკუთარი თავის მიმართაც დაუნდობელი ხართ და სხვის მიმართაც. აი რაღაც თითქოს მიტევების უნარი გაკლიათ. რაღაც მეტი პატივმოყვარეობა თქვენთვის. აქ თქვენ გაფრთხილებთ თქვენი ახლობელი წასული გარდაცვლილთა სულები გაფრთხილებენ. ისინი წუხან თქვენზე, ისინი ფიქრობენ თქვენზე, რომ თქვენ არ დგავთ სწორ ნაბიჯებს, ხო გესმით? არ დგავთ სწორ ნაბიჯებს და შეიძლება ისეთ ჩიხში მოექცეთ. შეიძლება უკვე ხართ კიდევაც აი ამ ჩიხში, როცა უკვე დაიბენით. დაიბენით როგორ მოიქცეთ, საიწახვიდეთ, როგორ გააგრძელოთ გზა, უკვე ვეღარ გარკვეულ ხართ, ვერ გარკვეულ ხართ და ხო ხვდებით რომ ეს ყველაფერი მოდის ისევ თქვენგან. კარგით, ეს ამიტეს მაღლა. შემდეგ ნახოთ ეხლა, როგორ ხედავთ ეხლა. რა პერსპექტივები გაქვთ თქვენ? პერსპექტივები ამოტრიალებული რატომ ამოვიდა აქ? პერსპექტივები ნახეთ. თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი. ახალი ეტაპი, ეს არის ну абсолютно დაფორმატებული ქაღალდი, რომელზედაც წერია არაფერი, არაფერი. ანუ რა ხდება? თქვენ თვითონ თქვენზეა დამოკიდებული, როგორ წარმართავთ თქვენს მომავალს. თქვენზე. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორიც და სცენარისტიც. აბა ნახოთ შემდეგ, როგორ წარმართავთ, როგორ შეძლებთ. შეიძლება ჩვენმა დღევანდელმა საუბარმაც კი მოქმედოს თქვენზე. შეიძლება აბსოლუტურად შეიძლება. აი ნახეთ, თქვენ მოგზაურობა ჩანს აქ. მოგზაურობა თქვენ მზად ხართ დაბრკოლებებისთვის, ცხოვრებისეული დაბრკოლებებისთვის. მაგრამ რა არის იცით? გიღირთ. გიღირთ ეს ცხოვრებისეული დაბრკოლებები, იმიტომ რომ თქვენ ბევრ ამას სწავლობთ. თქვენ მაინც მიაღწევთ. მიაღწევთ, მაგრამ რა არის? აი დაბრკოლებებით ჯიუტი ხართ. მოდით ასე ვთქვათ, ჯიუტი ხართ, არ უჯერებთ არავის. რაღაც გინდათ რომ თქვენ თვითონ დამოუკიდებლად გადადგათ ნაბიჯები, არავის აზრი არ გაინტერესებთ, არავის ყურს არ უგდებთ არც დედას, არც მამას, არც მას, არც დას, არავის, არავის. აბა ნახოთ შემდეგ. შინაგანი ხმა. თქვენი შინაგანი ხმა. თქვენი შინაგანი ხმით მოქმედებთ. შინაგანი ხმით. და ყოველთვის როდის მოუტანია ამ შინაგან ხმას თქვენთვის სიკეთე? პოესია ხომ არ მოუტანია ყოველთვის? ამიტომ კიდევ არის რაღაცა სხვა, რასაც უნდა მიაქციოთ ყურადღება. ეს არის მესამე თვალი, ჩვენი ხედვა. ჩვენი ხედვა, შინაგანი ხმა. რაღაც თითქოს ბედნიერებას ეძებთ. ბედნიერება, რომელიც ძალიან ახლოს არის. ძალიან რისკიანი ხართ. ძალიან რისკიანი ხართ და მოქმედებთ, როგორ იცით, აი ორგანიზმის კარნახით მოქმედებთ, ორგანიზმის კარნახით. თქვენს გულს უნდა კითხოთ, გულს რა უხარია და გულს რა უნდა შეეკითხეთ თქვენს გულს. როცა რაღაცა საკითხის წინაშე დადგებით, ხო, კითხეთ თქვენს გულს. გაჩერდით, გაირინდეთ, მოეშვით, მოდუნდით, ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ და იგზენით თქვენი თავი
აი იმ სიტუაციაში უკვე რომ აი განხორციელდეს და უშუალოდ რაღაცა სიტუაცია და თქვენ აღმოჩნდით უკვე ამ სიტუაციაში, როგორ იგრძნობთ თავს? თუ თქვენ ვერ იგრძნობთ თავს კარგად და კომფორტულად, ესე იგი ეს სიტუაცია თქვენი არ არის. აი ასე შეხედეთ, ასე შეხედეთ ხოლმე რაღაც აი იმ ჩანაფიქრებს, იმ მიზნებს, რაც გაქვთ დასახული. მაგალითად ადამიანი აპირებს წასვლას ევროპაში, ხო? ევროპაში აპირებს წასვლას. ჩაისუნთქეთ. ამოისუნთქეთ ხრმათ, მოდუნდით, მოაიშვით და წარმოიდგინეთ თქვენი თავი ევროპაში. მარტო. წარმოიდგინეთ თქვენი თავი და აი ამ დროს იგრძნობთ თქვენ ან არასასურველ ფიქრებს, რაღაცა წინააღმდეგობებს, რაღაცა წყალქვეშა დინებებს, ან პირიქით მეტ წარმატებას, მეტ სინათლეს, მეტ ბედნიერებას გესმით, აი ეს არის რაღაცა ქვეცნობიერთან საუბარი. ეს უნდა შეძლოთ. შემდეგ ვნახოთ აბა ბედნიერება, ესე იგი რაზე ვსაუბრობთ? ახალი ეტაპი, ახალი ბედნიერების შემოსვლა საჩუქარის სამყაროდან. თქვენი გამოცდილება ჩანს აქ. ეს არ არის ისეთი კარგი სასიამოვნო გამოცდილება, ეს არის ტკივნეული გამოცდილება, სულის ტკივილი ჩანს აქ. შეიძლება ხორცისაც, შეიძლება ავადმყოფობაც, მაგრამ არის რაღაცა გამოცდილება. სამიანი პიროვნება, რომელიც აი ასეთნაირად ვითარდება განსაცდელებზე. განსაცდელებით ვითარდება, გესმით? და ეს პიროვნება არ უშინდება ცხოვრებისეულ პრობლემებს, კი ბატონო, მაგრამ თითოეული განსაცდელიდან თქვენ უნდა შეგეძლოთ რაღაც თქვენი სარგებელის გამოტანა და აი ამ სარგებელზე უნდა განვითარდეთ და გაიზარდოთ სულიერად. შემდეგ ვნახოთ აბა ახალ ეტაპს, როგორ ხედავს? ნახოთ ახალ ეტაპს. ახალი ეტაპი იქნება უფრო ძლიერი. ტრანსფორმაცია, ახალი ეტაპი და ტრანსფორმაცია ერთად ამოვიდა. ტრანსფორმაცია, ნახეთ, თქვენი გამოფხიზლება ჩანს, თქვენი გამორკვევა ჩანს. შეიძლება ითქვას აქამდე გეძინათ. აქამდე გეძინათ და ახლა დაინახავთ ძალიან ბევრ ამეს. ბევრ გადაფასებებს მოახდენთ თქვენ ცხოვრებაში. ესე არ უნდა მოქცეულიყავთ, ეს არ უნდა გეთქვათ, ეს ნაბიჯი არ უნდა გადაგედგათ, ეს არ უნდა გაგეკეთებინათ რაღაც. აი თელ რიგ რაღაც უკმაყოფილებებს დაუყენებთ თქვენ თავს და პრეტენზიებს. მაგრამ მოდით რააქვე შეგეძლოთ პატიება თქვენ თავისთვის. რაც გაგიკეთებიათ, აპატიებთ თქვენ თავს. ხო აცნობიერებთ ყველაფერს? ხო აცნობიერებთ? და როცა აცნობიერებთ, ამ შეცნობებს თქვენ მეორე აღარ ჩაიდენთ. აღარ დაუშვებთ ამ მეორედ ამ შეცდომებს. ამიტომ აპატიეთ თქვენ თავს, განთავისუფლდით ამ ფიქრებისგან და გაუშვით და ჩათვალეთ, რომ თქვენ ხართ ახალი პიროვნება. ამ მაგალითად მაია ქვიათ, ხო? თქვენ ხართ ახალი მაია, ხელახლა დაბადებული მაია. ის ძველი მაია არის წარსულში, ხოლო ეხლანდელი მაია, რომელიც უარყოფს აი იმ ძველი მაიას ჩადენილ ნაბიჯებს, დანაშაულებებს, ნაფიქრს, ნამოქმედარს, ის უკვე არის ძველი. წარსულს ჩააბარეთ. თქვენ ხართ უკვე ახალი პიროვნება და გააგრძელეთ ახლებურად. აი ეს არის ზუსტად მაგისი ნიშანი. და აი ესეც. შედარება ძველსა და ახალს შორის. შემდეგ ახალი პიროვნება თქვენში. როგორ აგრძელებს ნაბიჯებს? ახალი პიროვნება. ახალი პიროვნება, რომელიც არის დაბრძენებული, რომელიც არის სულიერად გაზრდილი, მენტალურად გაზრდილი. მისთვის ზოგჯერ აი ეს ძველი მე, ძველი მაი, აი დაუშვათ მაგალითის ის მომაქვს, ვითომ მაია ქვია თქვენ. აი ამ პიროვნებისთვის ის ძველი მაია, ძველი ის პიროვნება, ხო, არის მიუღებელი, საშინლად მიუღებელი. და იცით, პატიობს იმ ძველ მაიას, პატიობს და უშვებს წარსულში და ცხოვრობს მომავლით. და მინდა გითხრათ, ეს მომავალი არის ძალიან კარგი. აი ნახეთ, როგორი კარგია იასამნის ფერებში. რაღაც იასამნის ფერი, ეს არის ღვთიური ფერი. თუ თქვათ, დრო და დრო ამოტივდება ხოლმე თქვენ ცნობიერებაში და გონებაში ძველი წარსულის ფიქრები, მყისიერად ეცადეთ, რომ გაუშვათ თქვენგან, განაგდოთ თქვენგან, როგორც მაცდუნებელი ეშმაკი. აი ისე შეიძლება შემოვიდეს ხოლმე და სხვადასხვაგვარად ხშირ-ხშირადაც შეიძლება შემოგიდიოთ აი ამ ფიქრებმა.
თქვენ შეიძლება ითქვას ჩაითვალოს რომ ახალ ნაბიჯებს დგანთ თქვენ ცხოვრებაში როგორც ბავშვი ისე მეორედ დაბადებული აი ამ შეცდომებზე ამ გამოცდილებებზე დაბრძენებული და გაზრდილი თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ რომ მომყევი მე და უნდა მიყვეთ მას იმიტომ რომ თქვენი მფარველი ანგელოზი არ გეღალატებთ აი აქ ჩანს 10-იანი რომელიც არის მინიშნება იმისი რომ ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში ახალი ციკლი და ეს არის ბედნიერება ბედნიერების შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში და მოდით ნახოთ რა სახის ბედნიერება ეს რასაც უკარს გიმზადებთ ტარო რა სახის ბედნიერება თქვენ შეგეძლებათ რომ დაძლიოთ და ამოიცნოთ ყველანაირი მზაკვარი ადამიანი თქვენ შეგეძლებათ რომ რაღაცნაირად აი თქვენ იმდენად იქნებით უკვე გაძლიერებული და განვითარებული ინტუიციურად რომ თქვენ შეგეძლებათ ამოიცნოთ განსაზღვროთ სიტუაცია რა სიტუაციაში შედგათ ფეხი რა სიტუაცია ეს რა პიროვნება ეს უკვე მოკლედ ადვილად ვერ მოგატყუებთ ვერავინ ხო დრო მოგეძალებათ ხოლმე ფიქრები და აი ამასთან დაკავშირებით უნდა იმუშაოთ. ნახეთ, შეგიძლიათ ენდოთ თქვენს ბედს ამის პარალელურ რეჟიმში, რომ თქვენ განაგდებთ აი ამ უარყოფით ფიქრებს თქვენგან და პარალელურ რეჟიმში ჩანს თქვენი ესე იგი თქვენი მონდომება, თქვენი ცხოვრება, თქვენი შემდეგი ცხოვრება, რომ უნდა ენდოთ. ენდოთ, შეგიძლიათ ნდობით მიენდოთ აი სამყაროს რასაც გთავაზობთ, იცით? გაგიყვანთ მეორე ნაპირზე, იცით როგორ გაგიყვანთ? აი უმტკივნეულოდ, უპრობლემოდ გაგიყვანთ, რასაც არ უნდა გეგმავდეთ. რასაც არ უნდა გეგმავდეთ, თუნდაც დიდი პროექტები, თუნდაც დიდი გეგმები, დიდი მიზნები, შეგიძლიათ მიენდოთ. აი ეს არის ეს არკანი. ეს არის სწორედ ეს არკანი. ნდობა. და რამდენად გაგიმართებთ ეს ნდობა? კიდევ და კიდევ ამოდის, ძალიან ხშირად ამოდის, რომ დრო და დრო ამოტივტივდება ხოლმე თქვენს გონებაში ეს უარყოფითი აზრები, მაგრამ ცდილობთ, უკვე არის აქ მცდელობა ჩანს, რომ თქვენ ცდილობთ აი ამ აზრებისგან განთავისუფლებას და გასუფთავებას. თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი, როგორც თქვით, და ეს პერიოდი აისახება თქვენს პირად ურთიერთობაზე და კონკრეტულ პიროვნებასთან. ეს არის ძალიან მაღალი დონის ურთიერთობა მენტალურ დონეზე, სადაც არის ჩართული გრძნობები და არახორციელი გნებები. სულიერება, გული, სული, გონება ჩართული და არახორციელი გნებები. ეს არის მაღალი დონის სიყვარული. ნახოთ მოკლედ შევეკითხოთ რა გამითარება ექნება ამ გრძნობას, ამ ურთიერთობას. თქვენი ბედნიერება ჩანს აქ. თქვენი ბედნიერება ჩანს აქ. აი აქამდე რომ იყავით დაუშვათ დათრგუნული, ხო? დათრგუნული, ფიქრიანი და ემოციური, რომ არაფერი არ გამოდიოდა და რატომ არ გეხსნებათ ბედი, რატომ არ ხართ ბედნიერი და ასე და ასე შემდეგ, ხო? ეხლა ყველაფერი რადიკალურად შეიცვლება თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ხართ უკვე თავისუფალი ადამიანი, თქვენ ხართ უკვე მეამბოხე სული, რომელმაც თითქოს დაიმსახურეთ, იცით, ამდენი ტანჯვისგან, რაც მოგაყენათ თქვენ ცხოვრებამ, თითქოს თქვენ დამსახურებულად მიიღეთ აი ეს თავისუფლება და თქვენ იმყოფებით უკვე, ეს არის მეოთხე არკანი, ეს არის კმაყოფილება და გაწონასწორებულობა. თქვენ ამსხვრევთ ყველანაირ ბორკილებს და აცნობიერებთ, რომ თქვენ ფლობთ იმ ძალას, რომელიც მოგცათ სამყარომ და თქვენ იმსახურებთ აი ამ ძალას. ეს არის გონება და ეს არის უნარები, ცხოვრებისეული უნარები. შეიძლება ითქვას რაღაცა ფრთებიც კი გაქვთ, აი ესეთ რაღაცა რომ ზათხართ უკვე რაღაცნაირად დატკბეთ აი ამ ღვთიური თავისუფლებით და განთავისუფლებული ხართ თქვენ ამ მიწიერი რაღაცა ჯოჯოხეთური ნერვიულობისაგან, ამ უარყოფითი ადამიანებისაგან, რომლებიც იყვნენ თქვენ ცხოვრებაში.
ზოგჯერ დაძაბულობა იჩენს ხოლმე თავს თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში და აი ამ დაძაბულობას ებრძვით. ესე იგი, თქვენ ებრძვით ნახეთ პარალელურად, რაც ნამდვილად არ არის ადვილი. მინდა გითხრათ, როცა ადამიანი სრულყოფილების გზას ადგას, ის პერიოდულად რაღაც ესეთ წინააღმდეგობებს აწყდება. რაც უფრო მეტად ვცდილობ ჩვენი სულის და ჩვენი მენტალიტეტის განვითარებას და ჩვენი გონების, ასე ვთქვათ, სულიერების განვითარებაზე, რაც უფრო მეტად ვზრუნავთ, მით უფრო მეტი წინააღმდეგობა მოდის, უფრო გვეწინააღმდეგება, უფრო გვიგზავნის ბედი თუ სამყარო, აი შეწინააღმდეგებას, რომ აი შენ ხო იბრძვი შენი სრულყოფილებისთვის, აი კიდე გთავაზობ ამ გაკვეთილს, მოდი ეს გაკვეთილი ჩააბარე, ეს გამოცდაც ჩააბარე, შენ ხო ესეთი მაგარი ხარ და ჩვენ ვაბარებთ ამ გამოცდას. რაც უფრო მეტ გამოცდებს ჩავაბარებთ, მით უფრო მეტად განვითარდებით სულიერად, მით უფრო განვითარდებით, უფრო ძლიერები გავხდებით და აღარ ვიქნებით მოტყუებულები დაბიო ადამიანების და რაღაც ისეთი დაბალ ვიბრაციული სიტუაციების მიერ. აქ ჩანს ნახეთ თანამონაწილეობა, ეს არის სამყაროს მიერი რაღაც ისეთი კავშირი, სამყაროსთან ჰარმონიული კავშირი. სამყარო გიდგათ გვერდით. ნახეთ, სამყარო გიდგათ გვერდით. ისეთ თქვენ ხართ ძალიან ისეთ სიამოვნებაში იმყოფებით, იმიტომ რომ თქვენ გზნობთ რაღაც ბევრ ამაზე უკვე გაძლიერებულს და გამარჯვებულს. აი ამ ნეტარებაში ხართ, ამ ნეტარებას თქვენ ხშირად გზნობთ უკვე, იმიტომ რომ მოიხედავთ უკან ხო, აი ყველაფერი ცუდი თითქოს უკან დაგრჩათ და თქვენ გზნობთ ამას და მადლობელი ხართ სამყაროსი, ღმერთის, თქვენი მფარველი ანგელოზების და ასე შემდეგ. და რაც შეეხება ახლა, ჩვენ ვსაუბრობთ, მოდით, ახალი ეტაპი, ახალი ბედნიერება თქვენთვის საჩუქარი სამყაროსგან. თქვენთვის საჩუქარი სამყაროსგან. ახლა ამოვიღოთ ახლა არკანები და კონკრეტულად დავასახელოთ ეს პროგრამა, რასაც თქვენ გთავაზობთ სამყარო. აბატონო და კიდევ ერთიც. თქვენ შეგიძლიათ, არ მეტი არ გინდა. ეს სამი არკანი ამოვიდა, თქვენ შეგიძლიათ მიენდოთ, აი რაც გაქვთ ახლა დასახული რაღაცა მიზნები, ხო? თქვენ შეგიძლიათ თავისუფლად მიენდოთ, აი სამყარო ხელისგულზე გატარებთ. ხელისგულზე. ოღონდაც ახლა ამისი მადლიერი უნდა იყოთ გესმით? თითქოს გაგეხსნათ თქვენი ის ძველი პირვანდელი უნარები, რომელიც ადრე გვაქვს, ადრე გქონდა. სათუ ადამიანი რო იბადება, ხო? ადამიანი რო იბადება, მას აქვს უნიკალური უნარები. მას შეუძლია ბიოველის დანახვა, მას შეუძლია ანგელოზების ხმების მოსმენა, მას შეუძლია ცხოველების გზნობების აღქმა. ბავშვის ბიოველი არის სუფთა, მისი შეგრძნებები არის სუფთა. ბავშვი ხედავს ადამიანის ბიოველს, თქვენ წარმოიდგინეთ და ჩვენც უნდა ვხედავდეთ, მაგრამ ცხოვრების მანძილზე ნელ-ნელა ხდება ჩახშობა, აი ამ პრობლემებით და აი ამ დაბრკოლებებით ხდება ჩახშობა ჩვენი შესაძლებლობების, გესმით, შესაძლებლობების. და მერე და მერე, ну აი ამ განსაცდელებით და აი ამ რაღაცა ცხოვრებისეული გაკვეთილებით ხდება ისევ განკურნება და ისევ გაцоცხლება აი ამ. და საერთოდ განსაცდელი და ავადმყოფობა კურნავს ბიოველს. რომ იცოდეთ, ასე რომ არ შეგეშინდეთ. არ შეგიშინდეთ თქვენ ავადმყოფობის. ავადმყოფობა რომ შემოდის ჩვენთან, ხო, ესე იგი, ესია საჭირო ჩვენი, ჩვენთვის, ჩვენი კეთილდღეობის. სამყაროს უყვარ ვართ ჩვენ და ის რუნავს ჩვენზე. ესე იგი, აღარ გავაგრძელებ, ეს კიდე სხვა თემაა. მოდით ნახეთ, აი, სამი არკანი ამოვიდა, თქვენი ბედნიერების არკანი. შეგიძლიათ უშიშრად განაგრძოთ გზა თქვენი ჩანაფიქრებისთვის, თქვენი გეგმებისთვის. პირველ წყარო, რომელიც გეხსნებათ თქვენ, ნახეთ, გეხსნებათ, თქვენ სამყაროსთან დაახლოვდებით, ძალიან დაახლოვებით, იმდენად, რომ ინტუიციაც გაგეძლიერდებათ და შეამჩნევთ თქვენ თავს, რომ ბევრი რაღაცა შეიცვლება. აი ნახეთ, როგორი სამყაროს მადლი თქვენზე გადმოდის. აი ესე, ესეთნაირად. ეს არის დედოფალი, ცეცხლის დედოფალი, უხვი, ქველმოქმედი, სიყვარულს გასცემს და ასევე ღებულობს ამ სიყვარულ სამყაროდან. და საერთოდ ადამიანი არის სარკე, სამყარო არის სარკე.
რასაც როგორც მოვიქცევით, რა ემოციებსაც ვაგზავნით სამყაროში, ის იმ ემოციების შესაბამისი სცენარი მოდის ჩვენ ცხოვრებაში. ასე რომ აკონტროლეთ თქვენი ემოციები და აკონტროლეთ თქვენი სცენარები. რა სცენარებს აჩვენებთ სამყაროს? აი ისი აირეკლება და ის დაგიბრუნდება უკან ბუმერანგის პრინციპით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ამ მოწონებას დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა შეგახსენოთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის. ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს, რაზედაც გნებავთ. რაზედაც გნებავთ, ყველაფერზე მიიღებთ პასუხებს. მაგალითად, ვიღაცას აინტერესებს, წავიდეს თუ არა საზღვარგარეთ, ან გავიდეს თუ არა ამათ იმ სიტუაციიდან, დატოვოს თუ არა ესა თუ ის სამსახური და ახალი სამსახურის ძებნა დაიწყოს. მოკლედ უამრავი შეკითხვა, რამდენი ადამიანიც არის, იმდენი შეკითხვა არსებობს. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. მინდათ ახლა დაგემშვიდობოთ დროებით. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.